Telekompanija Music Boxi მოგიყვებათ იმის შესახებ, თუ როგორ იყენებენ თვითიზოლაციის პერიოდში თავისუფალ დროს ქართველი ცნობილები. Кети Долидзе, режиссёры. Даамтавра Тбилисис სახელმწიფო თეატრალური ინსტიტუტის სარეჟისორო და სამსახიობო ფაკულტეტები. 1997 წლიდან არის საერთაშორისო ფესტივალ საჩუქარის სამხატვრო ხელმძღვანელი. დამდგმელი რეჟისორია ფილმებისა კაცია ადამიანი, კუკარაჩა, სანამ წვიმა გადივლიდეს, მარტოხელა მონადირე და სხვა. Დადგმული აქვს თბილისში, მოსკოვში, ბათუმში, რუსთავში 15 დრამატული სპექტაკლი. 1993 წელს დაარსა საერთაშორისო მოძრაობა თეთრი მანდილი და 2000 ქალს გაუძღვა ფრონტის ხაზისკენ ომის შესაჩერებლად. ამ აქციისთვის 1998 წელს ამერიკის შეერთებულ შტატებში მას მიენიჭა მეოცე საუკუნის 100 გმირის წოდება. 2003 წელს ამერიკაში ჯულიარდის სკოლაში კითხულობდა დრამის კურსს. აბა როგორ ახარ დედა? გადასარევად. ზივარ თვით იზოლაციაში, იაპონურ კიმონოში, რომელიც ჩემა იაპონელმა მეგობრებმა მაჩუქეს. უყურებ ძალიან ბევრ სერიალს, ძალიან ბევრ ფილმს. ოღონდ ისეთი რთულს და დეპრესიულს და იმას არ უყურებ შეგნებულად, იმიტომ რომ გარშემო იმდენად დაძაბული სიტუაციაა, რომ მინდა ცოტათი გამოვეთიშო. Facebook-ზე ხშირად შევდივარ. მინდა ხოლმე რომ დავალებო Facebook-ს, მაგრამ ეს არის ჩვენი ამ საუკუნის დაავადება და ერთი მხრივ ცუდია, მაგრამ მეორე მხრივ კომუნიკაციის საშუალება ისეთი საქმიანობის ადამიანისთვის, როგორც მე, ის საქმიანობა, რომელსაც მე ვეწევი, ეს აუცილებელია. ეხლა ველაპარაკები დღეში რამოდენიმეჯერ ჩემ იტალიელ მეგობრებს, ეს არის ჩემი რაღაც აუცილებელი ესეთი პირობა, რომელიც ჩემთვის რაღაც მოთხოვნილებაა. ურეკავგებულობ როგორ არიან, რომ ერთით ყველა მეგობარი კარგად მყავს. ეს არის მიქელე პანელა, ჩვენი დირექტორატის წევრი ფესტივალის. ეს არის მარიო ჯანი, რეჟისორებმაც არაჩვეულებრივი ფილმი გადაიღო საქართველოზე 10 წლის წინ და სხვათა შორის ეს ვირუსი დაუდგინდა და მოერია თავს. მოერია ამ ავადმყოფობას, მაგრამ რო ვკითხე რატო არ ახარ საავადმყოფოში მეთქი და დაურეკე, მითხა რომ არ წამიყვანესო იმ სიმპტომებით, რომელიც მე მაქო, ასე შემატყობინეს, რომ ადგილები არ აქვს საავადმყოფოში და იყავი შენ სახლში, მოვარო შენ თავს და ცოლთან ერთად იყო ჩაკეტილი. ბევრ სითხეს ვამო, ცხელ ჩაისო მითხრა და რა შემიძლიაო, მაგრამ აი ღმერთთან დაარჩინე. და საერთოდ ძალიან წუხარი იმაზე რაც ხდება, მაგრამ არსებობს ეძით მიზეზ შედეგობრივი კავშირი. გვასწავლეს თავის დროზე. არაფერი უმიზეზო და ხდება. სამწუხაროდ ეს არის ჩვენი ეკოლოგია, ეს არის ყველაფერი ის რაც უქმნით ჩვენ სამყაროს თვითონ. ჩვენ თვითონ დავაზიანებთ ჩვენი დედამიწა და ამიტომ მე მგონია რომ ეს ცოტა გამოსაფხიზლებელიც არის. მოხედავთ გვაიძულეს რომ ოჯახში ვიყოთ, ჩვენ ახლობლებთან ვიყოთ, ადამიანებთან, რომლებისთვისაც ხანდახან დროც არ აქვს ისე მივეკანები დაგედიკეთ. ამიტომ მე მიმაჩნია რომ მიუხედავად ძალიან სტრესული სიტუაციისა, ბევრი უნდა გავიღიმოთ, ბევრჯერ უნდა გავიღიმოთ, რაღაცა პოზიტივი ვიპოვოთ, აი თამრიკოსო ცეკვავს და მე ეს მომწონს. მეც ამოდებდით ვიცეკვებ დღეს საღამოს. და სულ მინდა რომ ასეთი არაჩვეულებრივი დადებითი განწყობა გქონდეს ყველას. და იყავით კარგ ხასიათზე, იყავით ბედნიერები და ეცადეთ რომ მოერიოთ აი ამ განწყობა.